როგორი ფეხბურთელი იქნებოდა, რა სახის, რა მასშტაბის ფეხბურთელი იქნებოდა, ვინ დავასახელოთ? დავით ყიფიანი, აწგარდაცვლილი, დავით ყიფიანი, ის რომ საბჭოთა კავშირში არ დაბადებულიყო. ვლადიმერ გუცაევი, რამაზ შენგელია, ცოტა ადრეული მანამდელი თაობის მეგავარსკვლავებსაც, დიდ ფეხბურთელებსაც გავიხსენებ, შოთა იამანიძე, ასე მაგალითად, მიშა მესხი და სლავა მეტრეველი ოდნავ შემდგომ, იმავე პერიოდში და ოდნავ შემდგომ, მურთაზ ხუცილავა, ალექსანდრე ჩივაძე და ასე შემდეგ, ისინი რომ დაბადებულიყვნენ, მაგალითად 70-იან წლებში, 80-იან წლებში და ფეხბურთის შესაბამისად 90-იანი წლების მიწურულს, ანუ 2000-იანი წლების დასაწყისში რომ ეთამაშათ თუ კახაკალაძე გახდა ჩემპიონთა ლიგის ორჯერ გამარჯვებული, ხომ წარმოგიდგენიათ მილანში რო ეთამაშა ხსენებულ მურთაზ ხურცილავას, ან მანუჩარ მაჩაიძეს, ახლა ხდება ხოლმე ქუჩაში ძალიან ხშირად ბატონი მაჩაიძე, მანუჩარ მაჩაიძე, ან საშა ჩივაძეს, ეს სამი კაპიტანი დავასახელე, მეოთხე კაპიტანსაც ვახსენებ, შოთა იამანიძე. წარმოიდგინეთ ისინი რა მეგავარსკვლავები იქნებოდნენ, იცით თქვენ რომ მაგალითად ვლადიმერ გუცაევს ეპატიჟებოდნენ გაგანია საბჭოთა კავშირია ჩამპალი და სა დედა იმასქნებელი ქვეყანა გასული საუკუნის 80-იან წლებშიც ეპატიჟებოდნენ არმინდა შემეშალოს თვარსთეი მადრიდის რეალში და ვინ გაუშვებდა ან დათო ყიფიანს ან ვოვა გუცაევს მადრიდის რეალში, მაგრამ რომ გაეშვათ დათო ყიფიანი, ხა ერთ მადრიდის რეალის ერთ ფეხბურთელს დავასახელებ, ემილიო ბუტრაგენიოზე დიდ სახელს დატოვებდა, მეთქი გაცილებით დიდ სახელს დატოვებდა დათო ყიფიანი და შემიძლია დავასახელო აი ვოვა გუცაევის ამპლუის ფეხბურთელებიც, რომლებზე დიდ სახელსაც რასაკვირველია დატოვებდა ეს ჯადოქარი ყავის ფურთისა, ასე რომ ამბობენ ხოლმე, მიშა მესხზე, ან სლავა მეტრეველზე აღარაფერს ვიტყვი, სხვებზე და სხვებზე, თუ კალაძე გახდა ორგზის გამარჯვებული, არ ვიცი, საშა ჩივაძეც გახდებოდა სამგზის გამარჯვებული, პირობითად ლაპარაკობ, მას ბარსელონა 80-იან წლებში ვინ იყო ძალიან დიდი გუნდი, ხო? არ ვიცი, ლივერპული მაგალითად თუ იუვენტუსი, უთუოდ მიიწვევდა და ის იქნებოდა ეს ლიბერო ამ დიდი ევროპული კლუბებისა, მაგრამ მე ახლა არ ვლაპარაკობ, აი ესე დავიწყე 2 წუთი ნახევარია ვსაუბრობ და ფეხბურთელებზე სულაც არ ვლაპარაკობ, მე ელდარ შენგელაია უნდა ვახსენო და სხვა კონტექსტში. გარდაიცვალა ელდარ შენგელაია, იცით თქვენ, ის იყო უდიდესი ქართველი რეჟისორი, მე თამამად ვიტყვი, ან ერთ-ერთი დიდი მეთქი, ეხლა სხვებსაც რომ არ დავწყვიტო, გული ჩვენ გვყავს რამდენიმე დიდი გამორჩეული ქართველი რეჟისორი და ელდარ შენგელაია თავართა შორის მთავარია, მეთქი ასე ვიტყვი, საკუთარი კინო შედევრებით. პერსონალურად მე გუშინაც თქვი და აკი გითხარით კიდეც და გავიმეორებ, რომ პერსონალურად მე ძალიან მიყვარს, აი უკიდურესობამდე მიყვარს შერეკილები, იმიტომ რომ გაფრინდნენ და ჩვენ გვჭირდება, გუშინაც თქვი და დღესაც გავიმეორებ, ჩვენ გვჭირდება გაფრენა, აი მიუღწეველი ოცნებების მიღწევა, ნამდვილი ოცნებების და არა ქართულ რუსული ოცნებების, როგორებიც დაგვისახა ბიზინა ივანიშვილმა. ელდარ შენგელაია საზღვრები რო ყოფილიყო ღია და საბჭოთა კავშირში ვარ დაბადებულიყო, ფეხბურთელების არ იყოს, აი შოთა იაბანიძის თუ ბასა ღოღობერიძე არ მიხსენებია, სლავა მეტრეველის თუ ბორის პაიჭაძე არ მიხსენებია, თუ სხვების და სხვების რომ ყოფილიყო საზღვრები ღია და ელდარ შენგელაია დაბადებულიყო ასე მაგალითად ან ემუშავა, ემოღვაწევა, ასე მაგალითად საფრანგეთსა თუ იტალიასა თუ ესპანეთში და გერმანიაში და ევროპულ წამყვან სახელმწიფოებში, თუნდაც ევროპულ მეორე ხარისხოვან სახელმწიფოებში, ელდარ შენგელაია მსოფლიო მასშტაბით დატოვებდა გაცილებით დიდ სახელს, ვიდრე ახლა დატოვა მისი კინოხელოვნების შედევრები, ჩემს მიერ ხსენებული შერეკილები და სხვა ფილმებიც რასაკვირველია, იქნებოდა საეტაპოები ერთის მხრივ, სამაგიდოები მეორეს მხრივ და მრავალ პრიზ მიღებულები და ვაი რომ ჩვენ იმ დამპალ საბჭოთა კავშირში ვცხოვრობდით, სადაც ელდარ შენგელაიამ თავისი ნიჭი გამოავლინა, ისე და ის იყო ძალიან ან საკმაოდ ანტისაბჭოთა კინოხელოვანი, ცისფერი მთები, სხვა არაფერია თუ არა საბჭოეთის ნგრევის ერთგვარი სურვილიც, არა მხოლოდ წინასწარმეტყველება, არამედ სურვილიც, კარგად წარმოჩენა იმისა, რა მყარში ცხოვრობდა იმჟამად
საბჭოთა საქართველო თუ გნებავთ ასე ვიტყვი, ან საერთოდ საბჭოთა კავშირი საქართველოს საზოგადოება, უკლებლივ ყველა განზოგადება რომ ვახდინოთ, უკლებლივ ყველაფერი, რაც იყო და რაც ხდებოდა საბჭოთა კავშირში. ელდარ შენგელაია გარდაიცვალა და ამ კუთხითაც არ ვლაპარაკობ, მე მასზე როგორც კინო ხელოვანზე არ ვსაუბრობ, მათ ჩემზე უკეთ ბევრად უკეთ ისაუბრებენ პროფესიონალი კინო ცოდნეები, პირები, რომლებიც ელდარს იცნობდნენ კიდეც, ელდართან ურთიერთობდნენ და მისი არ ვიცი ამდენად 100% ინტერვიუებისა, საჯარო გამოსვლებისა კინო ხელოვნების სფეროში თუ საკითხზე 99%-ს მაინც იცნობენ და გრძნობენ. ბევრად კარგად გრძნობენ თუ მე 30 ჯერ ეს ვქვი გუშინ ნანახი მაქვს შერეკილები, მათ შეიძლება 150 ჯერ აქვს ნანახი შერეკილები და იმგვარი ნიუანსები აქვს აღმოჩენილი კინო ხელოვნებისა, რასაც რიგითი ჩვეულებრივი მაყურებელი მოკრძალებით ვიტყვი საკუთარ თავზე, რა საკვირველია ვერ აღმოაჩენდა კინოენა, კინოენის ცოდნა, კიდევ სხვა რამეა, ახლო კადრი, შორი კადრი, დუმილი, არადუმილი, სხვადასხვა ფილმებში და ასე შემდეგ. მე ხაო დავიწყო ამაზე ბრძოლება, ძალიან ზედაპირული ბრძოლება გამომივა, აქედან გამომდინარე გავჩუმდები მე მხოლოდ ესთეტურად შემიძლია შევადარო, შევაფასო, ესა თუ ის ფილმი თუ ესა თუ ამა თუ იმ რეჟისორის კინო ნამუშევარი და აი მაგალითად მე რა უნდა ვილაპარაკო, მაგალითად ფედერიკო ფელინიზე მიმის მე მილიონეცაც ვერ ვილაპარაკებ, რასაც ილაპარაკებს მაგალითად მინდა დავასახელოთ და ცხადიონ დავასახელოთ გოგი გვახარია და სხვების არა მხოლოდ გოგი, არამედ სხვების, რომლებმაც ბევრად უკეთ იციან ცხადია ფილმი როგორც ასეთი, იმიტომ რომ ფელინის მიდარება, მოდი ეს სიტყვა შემოვიწეროთ ახლა, მიდარება ან პარალელის გავლება, ხო? შეიძლება მისთვის გოგისთვის ძალიან იოლია ასე, მაგალითად მინდა დავასახელო ახლა და მაგალითად ლუკინოვის კონტისთან, ხო? და მე უკვე მსჯელობა უკვე შემდგომ პერიოდზე იგივე ელდარზე, სხვებზე, ჩვენ სინამდვილეში და სხვებზეც რასაკვირველი. მაგრამ ახლა მე ამ კუთხითაც არ ვლაპარაკობ, სულ სხვა რამე მაქვს სათქმელი და აგე ვოვა გუცაევიდან დავიწყე, ბასა ღოღობერიძიდან და შოთა იამანიძიდან და კალაძესაც გადავწვდი და მე ეთქნებოდ სხვასაც გადავწვდები განა არა, სადაც ყაველაშვილმა დღეს პრეზიდენტად წოდებულმა ითამაშა ფეხბურთი ციურიხში, როგორმე რამას შენგელია, ბევრად დიდ ფეხბურთს ითამაშებდა მეთქი, ამის თქმას ვეცადე ამ 7 წუთის წინ დაახლოებით და ახლა სხვა რამეზე გავამახვილებ ყურადღებას, ისევ ელდართან დავრჩები, აც გარდაცვლილ დიდ კინო ხელოვანთან. საჯარო სივრცეში გარდაცვალების შემდეგ, ელდარის გარდაცვალების შემდეგ ეს გუშინ მოხდა იცით თქვენ, ბევრმა რასაკვირველია სამძიმრის წერილი დაწერა, ბევრს შეენანა, დაენანა, ეს ძალიან დიდი კინო ხელოვანი კაცი, კარგი მოქალაქეც მეთქი თავს უფლებას მივცემ, ბევრმა რაღაც ისეთი სიტყვები უძღვნა, როგორცაც ამ ბევრისაგან თითქოს ვერც წარმოიდგენდი, მაგრამ აქა-იქ გამოჩნდა და გოგი ამაზე წერს, გვახარია ის უნდა ვახსენო, აქა-იქ გამოჩნდნენ მეტწილად გამსახურდია ძვიადის მე მაინც ასე ვიტყვი ფსევდომომხრეები, აი ნახეთ როგორ ვიტყვი, როგორ შევაფასებ მათ. ფსევდომომხრეები, რომლებსაც ზვიად გამსახურდია პრეზიდენტი კი არა, მარად მართალი ბელადი ეგოდათ და ჰგონიათ, ხო, რაღაცა ეტალონი ჰგონიათ სინდისიერების, განასინდისიერი არ იყო, მაგრამ ეტალონი ჰგონიათ სინდისიერების და მისიქით ვეღარ იხედებიან და ზვიაც კი ფართო თვალსაწიერი ჰქონდა და ამ თვალსაზრისით მაინც თუ ვერ მიბაძავენ, მაინც უნდა გაიგონ, რომ ზვიადი თავად იყო ფართო თვალსაწიერის კაცი, პოლიტიკოსი, მეცნიერი და აი ეს ფსევდომომხრეები ან ნაძალადევად მომხრეები, აი სექტა ასე რომ უწოდებენ ხოლმე, დაესხნენ თავს აც გარდაცვლილ ელდარ შენგელაიას და აღარაფერი აღარ გაახსენდათ, არც შერეკილები და არც სხვა კინო ხელოვნების სხვა შედევრები, შექმნილები ელდარ შენგელაიას მიერ გრეზო გაბრიაძესთან ერთად ოდიში სწორედ ელდართან დაკავშირებით მომწერეს. და საინტერესო იყო და წავიკითხავ თუ მოვახერხე და არ გაახსენათ აღარაფერი და გაახსენდათ რომ 90 წლიდან თუ 91 წლიდან ელდარ შენგელაია აკრიტიკებდა ზვიად გამსახურდიას და აკრიტიკებდა და რამე
საბოლოო ჯამში მე მიმაჩნია რომ ზვიად გამსახურდია მართალი იყო. გულახდილად გეტყვით და ელდარ შენგელაია იყო მტყუარი. ელდარ შენგელაია ლანა ღოღობერიც და ის შემოქმედებითი ინტელიგენცია ის ნაწილი, რომელსაც ზვიად გამსახურდიამ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში სრულიად უსამართლოდ დაარქვა მათ ყოველ შემთხვევაში წითელი ინტელიგენცია თუ მაინც და მაინც მათ დაარქვა. დიახ, ისინი ვინც აკრიტიკებდნენ ზვიად გამსახურდიას, მათი გარკვეული ნაწილი იყვნენ წითელი დირექტორები, წითელი ინტელიგენციის წარმომადგენლები, ამას წივწივაზე ვინ იყო? წითელი ინტელიგენცია იყო, რასაკვირველია. მაგრამ გარემოებათა გამო ელდარი და სხვები იყვნენ ერთ გუნდში, ფართოგაგებით გუნდში, სწორედ ამ წითელ ინტელიგენციასთან, იმიტომ რომ აკრიტიკებდნენ ზვიად გამსახურდიას და კვლავ იმეორებ რა ამერე. თავარ დამნაშავეთ ან საერთოდ დამნაშავეთ ზვიად გამსახურდიას დამხობაში ელდარ შენგელაიას გამოყვანა, რასაკვირველია არ შეიძლება, მით უფრო ბრძოლა არ შეიძლება აწგარდაცრილ კაცს მკვდართან, ასე ვიტყვი, ბოდიში ცოტა ესეთი ნატურალისტური სიტყვისთვის, ნატურალურად ამ მდგომარეობის აღწერისთვის მკვდართან, კაც გარდაცვლილთან და გარდაცვლილის წინააღმდეგ შეტევები იმის თაობაზე, რომ აი თურმე ელდარი ყოფილა მთავარდამნაშავე ზვიად გამსახურდიას დამხობაში 1992 წელს მე გიდასტურებთ რომ 1992 წლის 6 იანვარს როდესაც ზვიად გამსახურდია იძულებული იყო რომ წასულიყო ქვეყნიდან მანამდე 22 დეკემბრიდან 6 იანვრამდე მიმდინარე მოვლენები და ეს პროცესი იყო სახელმწიფო გადატრიალება ხუნტის მიერ მაგრამ ელდარ შენგელაიას გიორგი შენგელაიასაც რომელიც ასევე მოწინააღმდეგე იყო ზვიად გამსახურდიასი ლანა ღოღობერიძეს სხვებს რომლებიც ეწინააღმდეგებოდნენ ზვიად გამსახურდიას იარაღი ხელში არ აუღიათ და იდეოლოგიურადაც ისინი არ ამართლებდნენ და მხარს არ უჭერდნენ სახელმწიფო გადატრიალებას დაწყებულს მოდი ესე ვიტყვი კიტოვანის იოსელიანის სიგუას და სხვათა მიერ თუ მხრიდან ამიტომ შეტენვა და გადაბრალება მათთვის სახელმწიფო გადატრიალების თუნდაც იდეოლოგიური მხარდაჭერისა არის ტყუილი და ტყუილზე უფრო დიდი ტყუილი და ვერასდიდებით ვერ გააფუჭებთ ამით ელდარ შენგელაიას სახელს რომ იცოდეთ ელდარ შენგელაიასი რომელიც მაღალი ძალიან მაღალი კლასისო ესე რომ ამბობენ მაღალი დონის ხელოვანი იყო მაღალი დონის კინოხელოვანი იყო მაღალი დონის რეჟისორი იყო მაღალი დონის მოაზროვნე იყო ასე გეტყვით იმიტომ რომ ასე თუ არ აზროვნებ რაც არ უნდა კარგი სცენარი გქონდეს ეგ რა მაგის პასუხია შენ ვერ შექმნი იმ კადრს რა კადრებით ჩვენ ნახეთ მის ჩემი წარმოდგენით მაინც 5-6 ფილმში და შესაძლოა მეტშიც კი განა არა ეს ხაზგასმით უნდა თქვა თავად გოგი გვახარია ბოდიში გამნა კარგ ამასობაში მისი სტატუსი და აქვე ჩავიკითხავ იმდენი ფეიქი გაავრცელესო და სწორედაც რომ ფეიქებია ელდარ შენგელაიაზე გავრცელებული მათ შორის ჩემმა ფრენდებმაც რომ ჯერ ვიფიქრე სტატიით ვუპასუხებ წერს გოგი მერე კი გამახსენდა რომ ყოველთვის მინდოდა ელდარზე წიგნის დაწერა ოღონდ ეს არ იქნება პანეგერიკი რაღაც სხვა იქნება სხვა ჟანრი და ამ გაბოროტებულ ხალხსაც გავცემ იქ პასუხს წიგნს არ ვიცი გოგი წიგს კი რა სტატიასაც კი სტატიის დაწერას თუ გადაწყვეტდი, რამდენად წაიკითხავს საზოგადოება, სტატიას ალბათ მოკლე არის რა წიგნთან შედარებით, ალბათ უფრო მიეტანება, წიგნსაც თუ წაიგებ სიამოვნებით წავიკითხავ, ეგ რა მაგის პასუხია, ელდარის კრიტიკოსები მით უმეტეს არც გამოიხედავენ ჩემი აზრით ამ წიგნისაკენ, აი ამას ბოდიშის მოხდით გეუბნები, იმიტომ რომ მათ აჩემებულობა აქვთ და აქ ფრენდებზეც ლაპარაკობს გოგი, აჩემებულობა აქვთ იმისა, რომ მკვდარი გარდაცვლილი მოდი ლიტერატურული სიტყვით შემოიფარგლები ახლა და შემოგთავაზებ ლიტერატურულ სიტყვას მიჩაგრონ მკვდარიც კი მიჩაგრონ ასე მიაყოლონ წიხლი ხო აი სასახლეს მიარტყან წიხლი თან ვის სასახლეს წარმოიდგინეთ მე ვლაპარაკობ მართლა მაღალი დონე მასშტაბის ხელოვანზე თავის მხრივ გოგი დასაფინანსებს გოგი აზიარებს გოჩა მირცხულავას სტატუსს, რომელიც ჩემი აზრით არანაკლებ საინტერესოა და ის გოჩა ცოტა მძიმე სიტყვით იწყებს, მე გავივიორებ ამ სიტყვას, სულად ციტირებას მომახდენ, ეს სიტყვა ასეთია, ეს ზედა აფეთქებული, ზვიადისტების 80% ქოცებთან ხართ და მე გაგახსენოთ მართლა ზვიადისტების 80% ვინც ქოცებთან ხართ. სხვა თუ არაფერი, ზვიად გამსახურდიას
მესამე ვაჟი ღმერთმა ჯანმრთელად ამყოფოს, მე მისი პოლიტიკური თვალსაწიერი არ ვიცი, მაინც და მაინც კარგად, მაგრამ გამოსვიერ გამსახურდიას ორი ვაჟი, ერთი განსაკუთრებით და მეორეც არიან სწორედაც რომ კოცებთან. ახლა მე არც კოკო გამსახურდიას ვაგინებ აი ზემაია და არც გიორგი გამსახურდიას, მაგრამ სხვებზე რომ აღარაფერი ვთქვათ მეთქი, ორნი არიან კოცებთან. 80% კოცებთან ხართ. გადატრიალებაში და რუსეთის სამსახურში ვინც იყო და არის საკოცეთშია, დიახ, გიორგი გამსახურდიას და კოკო გამსახურდიამაც იციან, მაგრამ თუ არ იციან, თუ არ ახსოვთ და თუ შემოავიწყდებათ ხოლმე, მე გავახსენებ, რომ 1992 წლის 6 იანვრის ტრაგედია, რამაც მათი არა გიორგის და ცოტნეს, უკვე შემდგომ პერიოდში ჩეჩნეთში ჯერ სომხეთში და მერე ჩეჩნეთში იზულების წასვლაც და იქ კარგახლის განმავლობაში ცხოვრებაც გმირ პრეზიდენტ ჯოხარ დუდაევთან ურთიერთობა რასაკვირველი რა ცხოვრება ჩეჩნეთში იჩქერიაში ცხოვრება განაპირობა, მაგრამ ისინი იზულებით პატარა იყო გიორგი და ოდნა უფროსია ცოტნე, მაგრამ ისიც პატარა იყო საბოლოო ჯამში და ისინი მათ დაკრძალეს საკუთარი мама ჩეჩნეთში და უკვე ჩამოსვენებისას სამივე ძმა იყო აქ, იცით თქვენ გამსახურდია ჩამოასვენა სწორედ მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებამ, ხო? მაგრამ მათ კარგად უნდა ახსოვდეთ, რომ ისინი არიან, აი კოკო გამსახურდია არის და ეხლა გეტყვით ვისთან ერთად არის. საკოცეთშია, სამსახურში ვინც იყო და არის საკოცეთშია და ელდარ შენგელაიას მიერ დამხობილ გამსახურდიაზე საუბრობთ. სწორია გოჩა მირცხულავა და პრინციპში ვინც ამ აზრს ატარებს და მეც მე მგონი რომ მართალი ვარ ყოველ შემთხვევაში, ვისევ საუბრობთ საერთოდ, როგორ საუბრობთ ელდარ შენგელაიაზე იმ პირობებში, როდესაც იარაღ ასხმული გოგა ხაინდრავა ყავთ გვერდით, გვერდშიან, გვერდთან, ასე ვიტყვი, ეს უკანასკნელი ცხადი არ არსებობს, მაგრამ მაინც რომ კარგად წარმოვაჩინო უბრალოდ და თქვენ შესვამთ ხოლმე საქართველოს სადღეგრძელოს იშვიათ შემთხვევაში, თუნდაც ან გარკვეულ შემთხვევებში, სწორედ გოგა ხაინდრავასთან და სახელმწიფო გადამტრიალებლებთან, რომლებსაც ელდარ შენგელაიას ხო ტყვილა აბრალებთ იმას, რომ ის იდეოლოგიურად უჭერდა მხარს სახელმწიფო გადატრიალებას, ის იყო უბრალოდ ოპონენტი ზვიად გამსახურდიასი და ოპონირებაში საბოლოო ჯამში პრობლემა არ უნდა ყოფილიყო არც მაშინ, მაგრამ მესმის რომ ჭყინტები ვიყავით და ყველაფერი მძაფრად გვეჩვენებოდა და ის იყო ოპონენტი და თქვენ გვერდით ეხლა სხედან გოგა ხაინდრავები და არა მხოლოდ გოგა ხაინდრავები, რომლებიც გამსახურდიას ებრძოდნენ იარაღით. გოგა ხაინდრავას გვერდით გახართო, წერს გოჩა მირცხულავა და შენგელაია გაგეჭედათ ხელში. კონფორმისტები ხართ ყველა, ვინც ახლა ამ თემაზე აკეთებთ აქცენტებს, აი როგორი უნამუსო უნდა იყო ტიპი, რომ ახლა ეს თემა გამოვაგორო. სიმართლე გითხრათ, მე არ ვიცი. ან კოკო კონსტანტინე გამსახურდია, ან გიორგი გამსახურდიამ დაწერეს თუ არა სტატუსი ამასთან დაკავშირებით, აგინეს თუ არა, გიორგი გამსახურდიას ახასიათებს ეს მეტწილად ბილდსიტყვაობა და საშინელებაა, როცა კითხულობ და მით უმეტეს როცა გახსენდება, რომ მამამის სამჯერ უთქვავს ალბათ ცხოვრების განმავლობაში ბილწის სიტყვა და ეს ტეხავს, აი ზვიადის ძერო ხარ, ამგვარი სიტყვის მოსმენა შენგან, საერთოდ პოლიციაში შევარდნაძის პოლიციაში კი არა მილიციაში მუშაობაც ტეხავდა, მაგრამ ეხლა ამაზე არ ვისაუბრებ და კონფორმისტები ხართ ყველა, ვინც ეხლა ამ თემაზე აკეთებთ აქცენტებს, მე არ ვიცი გიორგიმ დაწერა თუ არა, მე არ ვიცი კოკომ დაწერა თუ არა, შეიძლება გოჩა მირცხულავა მათ არ გულისხმობს, უბრალოდ ეხლა სიტყვა მოიტანა, რაღაცა ზვიადისტები ვამბობენ, ვახსენეთ, კოკოც და გიორგიც არიან ზვიადისტები, ცხადია, მამამისისტები არიან და ასეც უნდა იყოს. თან არა მარტო მამამისისტები, როგორც ასეთი, არამედ ზვიად გამსახურდიას მომხრეები, იმ გამსახურდიასის ზვიადს გულისხმობ, რომელიც თავისუფლების იდეის მატარებელი იყო და რომელმაც გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა 1991 წლის 9 აპრილს. ცხადია ყველანი ამ თვალსაზრისით ვართ ერთი, მაგრამ ეს როგორ არის თავსებადი, რომ გამსახურდიას მომხრეც ახარ და ბიძინა ივანიშვილის მომხრეც, რომელიც ებრძვის გამსახურდიას გამოცხადებულ დამოუკიდებლობას, ეს კი კარგად არ მესმის. კონფორმისტები ხართ ყველა, წეს გოჩა მირცხულავა, ვის ახლა ამ თემაზე აკეთებთ აქცენტს, აი როგორი უნამუსო უნდა იყოს ტიპი, რომ ახლა ეს თემა უნამუსო უნდა იყოს ტიპი, რომ ახლა ეს თემა გამოვაგორო, შენგელაიამ სად იყო და სად არა, ამის მიუხედავად უდიდესი საგანძური და აბსოლუტურად მართალია, სულ რო ყოფილიყო გამსახურდიას მოწინააღმდეგე იდეოლოგიურ ჯგუფში, იმიტომ რომ იარაღი ავტომატით ცხადი არ აუსხამს და არ უსვრია, სულ რომ ყოფილიყო გამსახურდიას დამოწინააღმდეგეთა იდეოლოგიურ ჯგუფში, ხო, საბოლოო ჯამში რა, ეს იყო უზარმაზარი
სირცხვილი ჩვენი ქვეყნისა და უზარმაზარი ტრაგედია ჩვენი ქვეყნისა, რომელშიც მე გამსახურდიას მომხრე იმხანად და იმ გადატრიალების დამგმობი იმხანად ვამბობ, რომ მათ შორის გამსახურდიას მომხრეებიც, აი პირველად ვამბობ ამას ჩემი ბევრი სიტყვის, ამდენი სიტყვა წარმოებით თქვამს, ხო, ასობით 1000 ალბათ. პირველად ვამბობ ამას, რომ გამსახურდიას მომხრეებიც იყვნენ დამნაშავენი იმაში, რაც მოხდა ცხადია, ეს ყველაფერი დაგეგმილი იყო FSB-ს მიერ 91-12 წლების მიჯნაზე, ისევე როგორც 2012 იყო დაგეგმილი FSB-ს მიერ, რომელმაც აქ ჩვენ დაგვისვა სწორედ კიტოვანების, იოსელიანების და FSB-შნიკების კიტოვანების და იოსელიანების მსგავსი FSB-ს მორიგი აგენტი, ყველაზე მძლავრი აგენტი ბიზინა ივანიშვილი, რომლის მომხრეებიც გამოდის, რომ ზვიადისტების გარკვეული ნაწილი 80% არა ნამდვილად არის. მოკლედ ელდარმა დაუტოვა უდიდესი საგანძური საქართველოს, თქვენ რას უტოვებთ ბოღბის და რუსეთის სამსახურის გარდა, ხო ეს თემას რუსული თემაა, სხვა არაფერი დიახ, ის რომ ელდარ შენგელაიას ყდარს გარდაცვლილ კაცს ახლა შენახსენებ 91-92 წლების ამბებს ან მანამდელ პერიოდს როცა ის აკრიტიკებდა ზვიან გამსახურდიას და აკრიტიკებდა მეთქი აკი გითხარით განა არა საკრიტიკო იყო გარკვეულ შემთხვევებში მაინც ზვიან გამსახურდია უბრალოდ გადასატრიალებელი არ იყო თორე ოპონირება რატო არის ხა ესეთი პრობლემური საერთოდ მე კარგად არ მესმის ხოშოს აი მე გამახსენდა აცგარდაცვლილი ნოდარ ნათაძე რომელმაც შეინანა ალბათ არასწორი სიტყვა ეხა მაგრამ საჯაროდ კითხვა რომ მე ნანოფო ხო ამ სიტყვას ხმარობს რომ მე ზვიერ გამსახურდიას წინააღმდეგ მე იერაღი არ ამისხავსო მაგრამ მე ისე წავედი გამსახურდიას და იქ რაღაც სიტყვას ხმარობს რაღაცა უთქვამს ნოდარს თავის დროზე აი ეს კი მაქსანანებელიო იმიტომ და ნოდარს ეყო ეს სულგრძელობა თუ კაცობა თუ გნებავთ ასე ვიტყვი იმიტომ რომ უკვე მოხდა შემდგომ ის რაც მოხდა გამსახურდიაზეც არ ვლაპარაკობ და ელდარზეც არ ვლაპარაკობ და საერთოდ ბობაგუცაევიდან დავიწყე და ვინ არ ვახსენე ამ ამასობაში მაგრამ ხალხო უნდა გავიგოთ რომ ჩვენ დავკარგეთ ელდარ შენგელაიას სახით ბურჯი აი ესე ვიტყვი ღერძი ჩვენი კინემატოგრაფისა და ჩვენი ხელოვნებისა კინოხელოვნებისა და რომელზეც დგას და კიდევ მრავალი წელი იდგება ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა ამ კუთხით ამ მიმართებით ის არის სამფუძნებელი мама ერთ-ერთი მე შემიძლია თამამად თქვა კინოხელოვნებისა საქართველოში სამწუხაროა რომ ის არ არის უფრო ფართოდ ცნობილი ისე ფეხბურთელები ვახსენო ხო 80-იანი წლებში რომ დაბადებული იყო ელდარ შენგელაია და შესაბამისად 2000-იანი წლების დასაწყისში თუ ახლა გადაეღო ფილმი აი 2025 წელს მაგალითად რო ყოფილიყო 45 წლის და გადაეღო ახლა ცისფერი მთები ან მსგავსი ფილმი ხო შესაბამისად კანის ფესტივალ ესე ვიტყვი თქვენის ნებართვით ხან თლად ესე შეიძლება არ არის მაგრამ კანის ფესტივალის ლაურეატი თუ პრიზიორი იქნებოდა თუ გამარჯვებული არა ცისფერი მთები, მით უმეტეს თანამედროვე ტექნოლოგიების, თანამედროვე კადრის, თანამედროვე ტექნოლოგიების ალბათ პროფესორი სიტყვა, ხო თანამედროვე საშუალებების, თანამედროვე კამერების და ასე შემდეგ გამოყენებით და იმ დამპალ საბჭოთა კავშირში რომ არ დაბადებულიყო, ნუ ებრძვით ადამიანებს, მით უფრო გარდაცვლილებს და მით უფრო ორფეოსებს, მოდი ასე ვიტყვი, ამა თუ იმ სფეროსი, ამა თუ იმ დარგისა, ამა თუ იმ მიმართულებისა ეცით პატივი ადამიანებს, რომლებმაც აი ეხლა გამახსენდა იცით და ამას ვიტყვი და დავამთავრებ 99 წლის 9 აპრილს რაც მოხდა იცით თქვენ ანუ დედასაიმასქნებელმა რუსეთმა გადაგვიარა აქ რუსთაველის გამზირზე ყველგან რო კი არა ყოველთვის რო წდება ჩვენი ბედი იმ გამზირზე და მე არ მახსენდებ რამდენიმე დეპუტატი ყავდა ჩვენ მათ შორის ჩვენი გაყვანილებიც ჩვენ დაჭერილებიც მაგრამ ყველაზე ხმამაღალი ქართველი დეპუტატი ვინც იბრძოდა საქართველოს ინტერესების დასაცავად და ვინც ხმამაღლა აი ტრიბუნიდან იმ ახრების წინაშე ყვიროდა რომ თქვენ დააშავეთ და კაცობრიობის წინაშე დანაშაული ჩაიდინეთ ეს იყო სწორედაც რომ ელდარ შენგელაია ჩემი პატივი ამ დიდ ხელოვანს და დიდ მოქალაქეს ნახვამდის